מסיעה. קרגית, מציימת להגיד חלט, קאנוניס זוסטי דטלבי איכלה על מחסוס, מגרם, מרתי להם שמי להגיד חלט, לא? שוינוק המיוחד, קאנוני, שר שוינוק קודקסי, רומליץ, הרגולר, אוס קונקרטו לקם סקיץ, אז שייכב הוצחה בתשור איסו קומיסיס מושאובס, איתית רומליץ, ארצו שיהם קומיסיס חיינת גונלוב דה, אושרוי בסקצוס דיווני, ეს არის პერიოდი 2012 წლის 1 ოქტომბრამდე არჩევნებამდე. შემდეგ უკვე ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვების შემდეგ, ეს ფუნქცია გადავიდა იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში, ქალბატონი თეაწულოგიანი ხელმძღვანელობდა. ეს უკვე პრინციპი იცვლება მთლიანად. ჩვენთვის თავი არის, რომ ამ კომისიამ იმოქმედოს და იმუშაოს კონკრეტულად იმისათვის, რომ პირველ რიგში ჩვენი თავი ამბიცია და მიზანი დღევანდელი ხელისუფლების არის ის, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს მაქსიმალურად, კიდევ უფრო გამჭირვალეთ, ვიდრე ჩატარებულა სხვა არჩევნები და გულისხმობ საპრეზიდენტო არჩევნებზე უკეთესად უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნები შეფასებული იქნა როგორც ძალიან მაღალი სტანდარტების არჩევნები საქართველოს უახლეს ისტორიაში და ამ შეფასებებს იძლევა არა მარტო ქვეყნის შიგნით არასამთავრობო ორგანიზაციები, არამედ საერთაშორისო აღიარება მოიპოვა. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი მიზანი სწორედ ეს გახლავთ. ნებისმიერი რაღაცა პრობლემური საკითხი, რომელიც იქნება კონკრეტულად არჩევნებთან დაკავშირებით. სად იქნება, რომ კომისიამ განიხილოს რაღაც თავის პარიტეტების პრინციპიდან გამომდინარე, უბრალოდ ამ კომისიის შექმნა შეიქმნება მას შემდეგ, რაც უკვე კანონს ხელი მოეწერება და გამოქვეყნდება. ხო, ბუნებრივია, ჩვენ ვერ გავუსწრებთ გარკვეულ მოვლენებს წინ. იმიტომ რომ უკვე ეს ჩვენამდე ჩვენთვის ცნობილია კანონპროექტი, ჩვენ უკვე მზადდება, გადაეგზავნე პრეზიდენტთან გადაგზავნილი თუ არა ზუსტად არ ვიცი დღეს მდგომარეობით, მაგრამ ეს უკვე მოეწერება ხელი პრეზიდენტის მიერ საარჩევნო კოდექსს და მას შემდეგ უკვე როდესაც გამოქვეყნდება შევა უკვე ძალაში და მე მინდა ყველა დავამშვიდო, თუ ვინმე ნერვიულობს ამ პროცესთან დაკავშირებით, სამი თვე არის წინ, 15 ივნის არის არჩევნები, სამი თვე არის აქტიური პერიოდი, დღეს არის 13 მარტი, ალბათ რამდენიმე დღეში ეს კანონპროექტი ალბათ გამოქვეყნდება და მას შემდეგ უკვე დაიწყოს ყველა იმ მნიშვნელოვანი ნაწილის მოქმედება, რომელიც უკავშირდება ახალ საარჩევნო კოდექსს. აქედან გამომდინარე, მე თუ რაიმე წუხილი არსებობს, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, უკვე იქნება ამაზე საუბარი ნებისმიერ დონეზე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი თავი, კიდევ ერთხელ მინდა თავი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ მაქსიმალურად გამჭირვალე, მაქსიმალურად ობიექტური, სამართლიანი, დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა. ნებისმიერი რეკომენდაცია ექნება ეს ამ კომისიის თუ არასამთავრობო ორგანიზაციების, მედიის და ასე შემდეგ, ჩვენთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი. აი შემდეგ გითხრათ. დიახ. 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 კი ბატონო. მოდით, მესმის ამ თემის გარშემო არის რაღაც გარკვეული აჟიოტაჟი შექმნილი, საზოგადოებრივი ინტერესი სავარაუდოდ არის ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თავისთავად მედია ხელს უწყობს ამ თემის აჟიტირებას და პოპულარიზაციას, იმიტომ რომ არის გარკვეული ალბათ ინტერესი. მე მინდა ჩემი პირადი მოსაზრება დავაფიქსირო ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ნაკლებად მინტერესდები ამ თემით, ნაკლებად მაინტერესებს ვინ გადაკვეთა მაშინ საზღვარი, ვის შეეშინა, ვის არ შეეშინა, ვინ როგორ იქცეოდა, რაც გვინახია კადრებიც გვინახია. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი მიზანი დღევანდელი სახელმწიფო ხელისუფლების არის ზრუნვა იმ პრობლემების მოგვარებაზე პირველ რიგში, რომელიც დგას ქვეყნის წინაშე. უამრავი საკითხებია დღეს კიდევ გადასაჭრელი, ეს არის ეკონომიკური, სოციალური ჯანდაცვის განათლების მიმართულებით, როდესაც დღეს არის ძალიან საინტერესო შეხვედრა პრემიერ-მინისტრის სტუდენტებთან, როდესაც არის საუბარი ჩვენთვის განათლება
როგორც პრიორიტეტული მემართულება ჩვენ დავსახეთ ეს წინა საარჩევნო პერიოდში და დღესაც მინდა განვაცხოთ განათლება არის ერთ-ერთი მთავარი დღევანდელი ხელისუფლების გამოწვევა როგორც არის მთავარი გამოწვევა ჯანმრთელობის დაცვა როგორც არის მთავარი გამოწვევა სოციალური პრობლემების გადაჭრა როგორც მთავარი გამოწვევა და დასაქმების პრობლემების მოგვარება ეს საკითხები რომელიც ყველაზე მეტად ადარდებს ჩვენ მოქალაქეებს აწუხებს და რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ და მუშაობთ კიდევაც დანარჩენ ახლა 2008 წელს ვინ გადაკვეთა საზღვარი, ვინ შეეშინა, ვინ ვერ გამოხატა რაღაცა პატრიოტიზმი მაღალ დონეზე. ეს არის რაღაცა ის თემები, რომელიც შეიძლება გარკვეულ საზოგადოების ნაწილს აინტერესებდეს. ბუნებრივია ამაში ვერ ვხედავ რაიმე განსაკუთრებულ ვარყოფიც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ უფრო ამ თემებზე მეტი დრო უნდა დაუთმოთ ოპოზიციამას თავისთავად, იმიტომ რომ მათ თუ რაიმე საკრიტიკო აქვს ჩვენს მიმართ, იმაზე გაამახვილონ მეტი ყურადღება, ვიდრე ამ თემების ჩიჩქნა, რაღაცების ძიება. არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მძიმე დღეები იყო ჩვენ ცხოვრებაში, 8 აგვისტო, 8 აგვისტო დაწყებული მოყოლებული ეს დღეები. და მე ვფიქრობ, რომ აი დღეებიდან გამომდინარე, დღესაც ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს ჩვენ. და გამომდინარე ამ პრობლემების გადაჭრას უფრო მეტი დრო და ენერგია უნდა დაუთმოთ ყველამ ერთად. ჩემი მოსაზრებით, დიახ. ცითრა ჩვენი ინფორმაციით მე ჩემი ინფორმაციით მე უშუალოდ ამ საკითხებში არავარ ჩართული ეს არის კონკრეტულად აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართულება მაგრამ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია დღევანდელი ხელისუფლება ინფორმირებულია ეს არ არის პირველი პროექტი რომელსაც ახორციელებს UNDP გაეროს პროგრამა და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ გაეროს ასეთ ორგანიზაციას და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს არასდროს არ დაურღვევია საერთაშორისო აღიარებული პრინციპები, საქართველოს ერთიანობა, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ეს არის თავარი ჩვენთვის და ჩვენ ნების აფხაზეთი არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი. მიუხედავად იმისა, რომ დღეს აფხაზეთის ტერიტორიაზე ვერ ხორციელდება დროებით, რა თქმა უნდა, დროებით საქართველოს ხელისუფლების იურისდიქცია ეს იმას აღნიშნავს, რომ ჩვენ აფხაზეთში არ გვაინტერესებს რა ხდება, რა ინფრასტრუქტურული პროექტები უნდა განხორციელდეს, ან სხვა ტიპის საკითხები. იქ არიან ჩვენი თანამოქალაქეები, მიუხედავად რეჟიმისა, რომელიც იქ არსებობს არასწორი, ოკუპირებული ტერიტორია დღეს ეს ჩვენი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ძართვართ ნებისმიერ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომელიც პირველ რიგში აღიარებს ამას ხაზგასმის მინდა აღნიშნო, აღიარებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობას იმ საერთაშორისო სამართლით აღიარებულ საზღვრებში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვზათავართ, რომ ვითანამშრომლოთ და პირიქით ხელით შევუწყოთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ თუ რამე გაკეთდება აფხაზეთში კარგი, ეს კეთდება საქართველოსთვის და ეს კეთდება ჩვენი მოქალაქეებისთვის და ჩვენი ძმებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ იქ და მე დარწმუნებული ვარ, რომ მოვა ის დღე, როდესაც ჩვენ არამარტო სამართლებრივად, არამედ ფაქტობრივად ვიცხოვრებთ ერთ სახელმწიფოში და ეს ესეც იქნება. მადლობთ. კომპლექსურად. კი, თავად ის ფაქტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ საქართველოს ხელისუფლების მთავარი გამოწვევა ეს როგორც წინა საარჩევნო პერიოდში სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდა კოალიცია ქართული ოცნება, მაშინათვე ამბობდა და განცხადებული ჰქონდა, რომ განათლება არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენთვის. როგორც არის პრიორიტეტი ჯანმრთელობის დაცვა, როგორც არის სოციალური პრობლემების გადაჭრა, როგორც არის დასაქმების პრობლემების მოგვარება, ეკონომიკური ცდა ქვეყანაში და ასე შემდეგ. განათლება ეს არის პრიორიტეტული მიმართულება ჩვენი სახელმწიფოს და რა თქმა უნდა ამაში ყველაფერი უნდა ამისთვის ყველაფერი უნდა გაკეთდეს. უნდა ჩაიდოს მაქსიმალური ინვესტიციები, მაქსიმალურად გაიზარდოს განათლების ხარისხი სახელმწიფოში, რა თქმა უნდა, უნდა მოხდეს ხელშეწყობა ჩვენი წარმატებული ახალგაზრდა ნიჭიერი სტუდენტების ქვეყნის გარეთ გაგზავნის და მათთვის განათლების მიღების საშუალების მიცემის და ამ შემთხვევაში მე მათი დაბრუნების ქვეყანაში
და უკვე სახელმწიფოსთვის თავისი ცოდნის გამოცდილების და იმ შესაძლებლობის მოხმარის, რომელიც მათ შეიძლება დააგროვონ მომავალში ქვეყნის გარეთ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ჩვენ და სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა დღეს პრემიერ-მინისტრის შეხვედრა სტუდენტებთან უნივერსიტეტში, ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის კარგი ტრადიცია. და მთავარი და მნიშვნელოვანი, ჩვენ დავასრულეთ სტუდენტების და ახალგაზრდების პოლიტიზირება, ვიგაპიროთ, ჩვენ დავასრულეთ ის, რომ ჩვენ არ ჭირდება სტუდენტები, რომლებიც იქნებიან პოლიტიზირებული, მაგრამ ეს რომლებიც არნიშნავს იმას, რომ სტუდენტებს არ აინტერესებს პოლიტიკა, პირიქით, უნდა იყოს მაღალი ინტერესი პოლიტიკის მიმართ და უნდა კარგად ერკვეოდნენ იმაში, თუ რა პოლიტიკური ვითარება დღეს როგორც საშინაო, ასე საგარეო პოლიტიკის კუთხით, მაგრამ არავინ არაპირებს და არავის არააავს იმის განცდა, რომ ჩვენ სტუდენტების პოლიტიზირება მოახდინოს და აუცილებელი იყოს, როგორც წარსულში ერთი პოლიტიკური ძალის მიმდევრები უნდა იყვნენ სტუდენტები, სხვა შემთხვევაში ისინი იქნებოდნენ დაჩაგრულები. ეს ეს რა თქმა უნდა არ ხდება, ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ერთიანობა იყოს შენარჩუნებული ახალგაზრდებში, მიუხედავად მათი შეხედულებისა, დღეს აბსოლუტურად თავისუფალია ყველანაირი გარემო, როგორც ახალგაზრდებისთვის, ისევე სხვა ასაკის ადამიანებისთვის. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ის, რომ ჩვენთვის კიდევ მთავარი არის ის, რომ სტუდენტებმა დღეს მიიღონ მაქსიმალური განათლება, ამაში ყველა ამისთვის ყველაფერი უნდა გაიღოს სახელმწიფომ, რომ ჩვენი მომავალი თაობები იყვნენ მაღალკვალიფიციური, განათლებული ადამიანები, რომელიც თავის ნიშს, თავის გამოცდილებას, თავის ცოდნას მოახმარენ სახელმწიფოს. ეს იქნება კერძო თუ საჯარო სექტორში. ამიტომ ეს არის პირველ რიგში, რაც მე მინდოდა მეთქვა, რა თლიანად ვიზიარებ ამ პათოს, რაც გამოხატა პრემიერ-მინისტრმა ამ შემთხვევაში სტუდენტებთან. კიდევ სხვა საკითხებზეც იყო იქ საუბარი უწყებებთან. კი, სამწუხარო ეს რეალობა არის. ჩვენ ვერ ვიტრაბახებთ იმით, რომ სახელმწიფო დაწესებულებები და უწყებები არის ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე ადამიანები დაკომპლექტებული და 100% ჩვენ ყავს ძალიან მაღალი დონის კადრები. რა თქმა უნდა, ეს არ არის, ესე არ არის, ესე რომ ვისაუბროთ ჩვენ რაღაცა, ესე იგი ჩვენ თავს მოვატყუეთ, რა თქმა უნდა, და არ იქნება სწორი. რა თქმა უნდა, არსებობს პრობლემები. ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჩვენს მიმართ გამოიხადა ძალიან დიდი პრეტენზიები კონკრეტულად იმ ადამიანების მხრიდან, რომელიც იყვნენ პირველის ჩვენი მხარდაჭერები, რომ აი დღესაც იგივე ხალხი მუშაობს სამთავრობო უწყებებში, რომლებიც მუშაობდნენ წინა ხელისუფლების ნაციონალ მოძრაობის დროს. ჩვენ თავიდანვე ვაცხადებდით და ეს იყო გაცხადებული როგორც ბიზინა ივანიშვილის მხრიდან პირველ რიგში, ასევე კოალიციის სხვა წევრების მხრიდან, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ხელისუფლების მოსვლის შემდეგ დავიწყოთ რევანში, ჩვენ გავყაროთ ყველანი სამსახურებიდან და ეს იქნება ჩვენი მთავარი მიზანი. და რა თქმა უნდა, ეს იყო სწორი. ეს სწორი, იმიტომ რომ სწორედ იმ ადამიანებმა, რომლებიც დღეს მუშაობენ საჯარო სამსახურში, იყვნენ თუ არა ლოიალური ნაციონალური მოძრაობის მიმართ და გამოხატავდნენ მათ მიმართ ხარდაჭერას. ბოლო მომენტში, როდესაც უკვე დადგა სერიოზულად არჩევანის წინაშე მათი და თავისი მათი და მათი ქვეყნის და მათი შვილების ბედი, მათ ამ ადამიანებმა სწორი არჩევანი გააკეთეს. ეს სწორი არჩევანი იყო 2012 წლის 1 ოქტომბერს. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ნიშნითაც არ უყურებთ ადამიანებს, ვინ დაგუჭირა ჩვენ მხარი, ვინ მოქცა ხმა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ესე არ, უბრალოდ ჩვენი მთავარი განცხადება იყო ეს, რომ არ უნდა იცვლებოდეს კადრები პოლიტიკური ნიშნით. მოვიდა ახალი პოლიტიკური ძალა, თლიანად შეცვალა ქვედა დონის და საშუალო დონის აღმასრულებელი ხელისუფლების დეპარტამენტების მათი მოადგილეები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს სწორი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ და კარგად შევაფასოთ მათი კვალიფიკაცია და ამ ნიშნით უნდა შეიცვალონ ის ადამიანები, რა თქმა უნდა, ეს არ ეხება ზედა დონეს მინისტრებს, მათ მოადგილეებს, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური თანამდებობები, აქ თავისთავად ცვლილებები საჭირო იყო და ბევრ შემთხვევაშიც მინდა გითხრათ, არის სამინისტროები, სადაც ძველი კადრებიც არიან კიდევ მინისტრის მოადგილეები. მიუხედავად ამისა, მე რატო საუბრობ ამ საკითხზე, რომ მე მეტი სიცხადე შევიტანო და საზოგადოებას აუხსნამ პირად შეხვედრებში ვესაუბრები, მაგრამ ადამიანებს რა თქმა უნდა ამის მოსმენა ხშირ შემთხვევაში არ უნდათ, არ სურთ, იმიტომ რომ თვლიან, რომ ის ბევრი ადამიანი, რა თქმა უნდა, შეიძლება, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ კონკრეტული ფაქტების შემთხვევაში უნდა მოხდეს ყველაფერზე რეაგირება. ეს ადამიანები, რომლებიც იყვნენ ამ დანაშაულ კავშირში ხილებულები, ან რაღაცა მთელობა ჰქონდათ, ან გამოირჩეოდნენ რაღაცა პარტიული ნიშნით, თქვათ, ზეწოლით სხვა ადამიანებზე და ასე შემდეგ, იყო ესეთი შემთხვევა. რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანები ვერ დაიკავებენ და არც უნდა იყვნენ სამსახურებში, იმიტომ რომ მათ აქვთ რაღაცა ვიწრო ინტერესი.
როდის ადამიანები მუშაობდნენ და იყვნენ კვალიფიციური ცოდნე კადრები, რა თქმა უნდა, მათ უსე უნდა გააგრძელო მუშაობა და ესე უნდა იყოს შემდეგ ხელისუფლებისთვის. ამისთვის ძალიან კარგია საკონკურსო სისტემა, გამოცდილების შეფასება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პრემიერ მინისტრმაც ისაუბრა დღეს, რომ სანთლით ვეძებთ ჩვენ კვალიფიციურ და ცოდნე კადრებს. ეს მართლა ესეა, ამიტომაც სწორედ ისე დაუბრუნდები მთავარ თემას, რომელიც უკავშირდება განათლებას. სწორედ განათლებული მომავალი თაობა იქნება რეზერვი და შემსები ამ მომავალი საკადრო პოლიტიკის, რომელიც უნდა განხორციელდეს სახელმწიფო, იმიტომ რომ ეს არის მთავარი ჩვენთვის. დიდი მადლობა. კი ბატონო. კი ბატონო, იყოს. ხო, ეს ითქვა გუში, ხო? კი. შანსები? აი, თავიწერ ერთი და მეორე. კი ბატონო. მალე, მალე. აბა, გეთ მიკროფონი. დაი ჯოგი. იყოს. მოდით პირდაპირ და გულწრფელად თუ შეგვიძლია, ხო, გულწრფელად ვისაუბროთ არჩევნებთან დაკავშირებით და დღევანდელმა ხელისუფლებამ საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებით მაღალი პროცენტული ბარიერით, რა თქმა უნდა, სერიოზულად აწია თამასა, ხო? ეს არ ეს მათ შორის თბილისიც, როდესაც ჩვენ სულ ამბობდით და დღესაც ჯერა რომ 50%-იანი ბარიერი არის ის ზღვარი, რომელიც უნდა არსებობდეს ესეთი ქალაქში. ნებისმიერ სხვა ქალაქებში ხა შეიძლება მას ვიდაოთ, რაიონებში უნდა ყოფილიყო თუ არ ყოფილიყო, ეს ასე შემდგა. ეს არის მიღებული გადაწყვეტილება და მე მჯერა რომ ეს სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვეშინია ამ არჩევნების, ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ შეგვიძლია 50%-ზე მეტი ხმები მოვაგროვოთ მთელ საქართველოში და რა თქმა უნდა ეს არის კარგი სწორი ამბიცია და უნდა ამისთვის უფრო მეტად ვიშრომოთ, ხო? ამიტომ მეტად უნდა გავაკეთოთ ჩვენი საქმე. მედათ უფრო უნდა დავარწმუნო ჩვენი საზოგადოება, რომ ქართულ ოცნებას დაუჭიროს ამ ადგილობრივ არჩევნებში მხარი და დაუჭიროს ამავდროულად მის კანდიდატებს, რომლებიც იქნებიან არჩეული პირდაპირი წესით. ეს წარმოიდგინეთ, 12 ქალაქი თვითმართველი მერი გვეყოლება პირდაპირი წესით არჩევნებს და დანარჩენი ყველგან უკვე იქნება ასევე არჩეული გამგებლები 50%-იანი ბარიერით, რაც საკმაოდ მაღალია პირდაპირ. რაც შეეხება თბილისს ასევე, თქვენაც დამისვის შეკითხვა, აქ უფრო კონკურენცია თავისთავად უნდა იყოს, პირიქით ძალიან საინტერესო იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი კანდიდატი ამ შემთხვევაში, ბატონი ნარმანია, აუცილებლად გამოიმარჯვებს ამ არჩევნებში და პირველივე ტურში გამოიმარჯვებს. აქ საუბარია რაზე, იცით რომ ჩვენ ხა დედაქალაქი შეიძლება საუბარი იმაზე, რომ იცით რა ვიღაცებს აქვს გარკვეული მოსაზრება, რომ ნარმანია რო არ არის დაბადებით თბილისელი და თქვათ რატომ არ არის თქვათ არჩეული ჩვენ შორის ისეთი კანდიდატი, რომელიც უნდა ყოფილიყო მანდამაის თბილისში დაბადებული. მე მაგალითად მითქვია და ახლაც ვიტყვი და არ დავმალავ მას, მე ვარ თბილისის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაიონის, სამგორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი და ამავდროულად საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოლქი. მე ძალიან კარგად ვიცი გარსებული პრობლემები. იქ ვცხოვრებ ჩვენ თანამოქალაქეებს და ამ ადამიანებს, რომლებსაც აქვს საკმაოდ ბევრი პრობლემა და ჩვენ ვცდილობთ ამ პრობლემების გადაჭრას და ეს არის უამრავი კომუნალური ტიპის, სოციალური ტიპის პრობლემები, ჯანმრთელობის დაცვის საკითხები, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში დასახმება, რომელიც ყოველდღე აწუხებს ჩვენ თანამოქალაქეებს, იქ რამდენად არ არის განცდა იმისა, რომ აუცილებლად უნდა იყოს ადამიანი თბილისში დაბადებული და ასე შემდეგ, ხო, მოკლედ ბრჭყალებში და ჭირდება ადამიანი, რომელიც თავს გაართმევს და ძალიან სწორედ განავითარებს იმ პოლიტიკას, რომელიც ჭირდება თბილისელებს, რომელიც ჭირდება სამგორელებს, გდანელებს, საბურთალოელებს, თაწმინდელებს, ჩუღურეთელებს, ვაკელებს, ვერელებს და ასე შემდეგ. აქ ერთი აქ საუბარია, რომ თბილისი როგორც ქალაქი როგორ უნდა განვითარდეს, როგორ უნდა აღმოიფხვრას ის პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია უამრავ ავარიულ სახლთან, უამრავი სხვა კომუნალური ტიპის პრობლემები, კანალიზაციები და წყალგაყვანილობები. დღეს აი ესეთი ტიპის პრობლემები არსებობს, როდესაც წინა ხელისუფლება ამაყობს თავის მიერ გაკეთებული საქმეებით, არა? უამრავი პრობლემაა დღეს გადაუჭრელი. უამრავი საკითხია დღეს მოუგვარებელი. ეს არის რეალობა. და ჩვენ გვჭირდება ისეთი ქალაქის მერი, რომელიც ამ საკითხებს, რა თქმა უნდა, ძალიან სიღრმისეულად
გაანალიზებს, შეისწავლის თავისთავად და უკვე კონკრეტულად გადაწყვეტს კიდევაც. სწორედ ამიტომ უნდა დაუჭიროთ ხარი იმ ადამიანს, რომელიც ფიქრობს რომ ამ პრობლემას გადაწყვეტს და ბატონმა ნარმანია მინდა გითხრათ თავისი საქმიანობით ყოველ პერიოდში როგორც მინისტრმა ინფრასტრუქტურის დაადასტურა ის რომ მას შეუძლია სწორედ იმუშაოს კარგი მენეჯმენტი განახორციელოს საქართველოს მასშტაბით და რა თქმა უნდა არჩეული მერი მეღმართვარ დარწმუნებული სწორედ ამ პრობლემების გადაწყვეტას მოახმარს ის თავის თელ ძალისხმევას ციკლება ძალიან კარგი მერი ის შეძლებს პრობლემების გადაჭრას ის შეძლებს იმ საკითხების მოგვარებას რომელთაც აწუხებს დედაქალაქის მოსახლეობას მოსახლეობის უმრავლესობას და ჩვენ ამოვრჩევლებს თავისთავად ასე რომ მე ვფიქრობ რომ ჩვენი შანსები ძალიან მაღალია და რეალურად გამარჯვება ჩვენ ხარზე იქნება. იმდი მაგრამ რომ